ნიკა დვალიძე მოგვიყვა უკვე უცხოეთის ამბები, ახლა შეგვიძლია ისევ მას მოუწმინოთ და ნიკა გაგვაცნობს იმ საინტერესო შემოთავაზებას, რომელსაც მაღაზიათა ქსელი სმაილი ვთავაზობს, ვნახოთ სიუჟეტი. საინტერესოა. კომპანია სმაილი აქტიურად აგრძელებს თავისი აქციების რიგს. რა თქმა უნდა, ჩვენი ყურადღება ეთმობა პირველ რიგში კონდიციონერებს, რომელიც მარაგების ამოწურვამდე თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი ფასდაკლება, ეს არის -200 ლარი, -100 ლარი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ცხელი დღეები კვლავ დადგება, სუსი ცივები არ იქნება და ეს თემა აქტუალური იქნება. ამავე დროს კომპანია სმაილი გამოირჩევა სხვა კომპანიებისგან იმით, რომ არაორდინალურ ფასებს აწესებს გარკვეულ პროდუქტებზე. მე მინდა გაჩვენოთ საკმაოდ დიდი ტელევიზორი, რომელიც არის 799 ლარად და ეს არის 102 სანტიმეტრიანი Samsung-ის ტელევიზორი. ეს არის სპეციალური ფასი და გამორიცხულია, რომ თბილისში სადმე იყიდოთ ამ ფასად ესეთი ხარისხის ტელევიზორი. თან თუ თქვენ გახსოვთ, ჩვენ ვართ ოფიციალური დილერები Samsung-ის, ანუ ქარხნის წარმომადგენლები პირველი ხელი, ასე ვთქვათ, ცოტა ქართულად დავარქვათ. კონდიციონერი თქვენ ხედავთ, ასევე სპეციალურ ფასად არის გამოტანილი 399 ლარად. გაზის ყურა, სარეცხის მანქანა, ანუ ნებისმიერი საოჯახო ტექნიკა, რომელიც თქვენ შეგიძლიათ და გჭირდებათ სახლში, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იყიდოთ სმაილში. რაც შეეხება საზოგადო კონდიციონერების თემას, მონტაჟი არის საჩუქრად. სპეციალური ფასები დიდხანს არ იქნება, ეს იქნება მხოლოდ 1 აგვისტომდე, იმიტომ რომ ასეთი დაბალი ფასების შენარჩუნება დიდხანს რა თქმა უნდა შეუძლებელია. სასწრაფოდ უნდა იჩქაროთ ჩვენმა მომხმარებელმა, თორე შეიძლება ვერ მოასწროს, რა თქმა უნდა. და ლარიანმა აქციამ მოიხვეჭა სახელი როგორც სმაილის პერსონალურმა აქციამ, რას ნიშნავს? თქვენ ყიდულობთ ერთ ნივთს, ვთქვათ რაღაც კონკრეტულ ფასად და მეორე ნივთს სპეციალური სტენდიდან შეარჩევთ 1 ლარად. ეს უკვე იმდენად ცნობილი და კარგად დახვეწილი აქცია, რომ თბილისელებს და რეგიონებშიც აღარ ჭირდებათ ამისი ახსნა. ვიცი რომ ზუსტად ვიცი რომ გაუხარდება მომხმარებელს, იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან დიდ და ბევრ შენაძენებს აკეთებენ, იმიტომ რომ ეს არის ხელსაყრელი პირობა, ერთ-ერთი რაც კი ჩვენ მქონია საერთოდ აქციებში.